Start a recording. Let's start a match. Rocket, Rocket League. ხო არის? და ესეც რაკეტა, აჰა. ანუ ეს ისეთი რაღაცა GTA 5-შიც რო უნდა იყოს. თუ არის ან რაღაცა ეგეთი, არ ვიცი. Houston, Houston, მისიაზე მივდივართ. კაი, კაცო, ერთი კაცო. ჰა, დღე მშვიდობისა ბიჭებო. დავიწყოთ Rocket League-ა, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. Señor, muchacho, amigo, უჰუ. ოპ, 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 ნო, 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 ნო. ჩვენია, ჩვენია. შეტევა, შეტევა, კარგია, კარგია, კარგია. აუ, ბუსტი სად გამითავდა ვაიმე ჩემი. ი, მეტი, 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 მიატყე რა. მეტი, აიმე, სად გადავრჩით? უბრალოდ სად გადარჩნენ ისინი? აპ, აპ, დაველოდები. ეგ არის. უჰუ! წავიდა. სხვათა შორის ამას წინამძე ვთამაშობდი, მოკლედ ერთ ტურს რა და ეგ არის აპ, აპ, აპ. კი, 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 ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. <laughs> ძალიან ადვილად დავიწყეთ რაღაც ეს ხელი. ხო და რას ვამბობდი, ამას წინამძე ვთამაშობდი მოკლედ. და ის რო არის, ტური რომ მთავრდება და ტურის დამთავრების მერე რამდენიმე წამი რო რჩება კიდე რა. მაგაზე მინდოდა აუ რატო ცუდად დავხვდი, ცუდად დავხვდი. ანუ ტური დამთავრდა და სადღაც 10 წამი მოკლედ ვაგებთ თან რა, ანუ ორი წამს ვაგებთ სადღაცა. სადღაც არა, ორი წამი იყო, ხო. ხო და ტური დამთავრდა, სადღაც 10 წამი კიდე გრძელდება რა მაინც. ანუ დრო გავიდა, მაგრამ თვითონ ტური არ დამთავრდება, ანუ დრო გავიდა და სადღაც 10 წამი კიდე გრძელდება რა. ხო და ნუ შანსი გვაქვს ეხა რომ თხრილად, თხრილად, თხრილად. აა შანსი გვაქვს რომ ანუ მოვიგოთ, ნუ მოვიგოთ რა ოვერთაიმში გადავიყვანოთ და რაღაცა ვქნათ, შემოვატრიალოთ თამაში. ხო და ბოლო წამია რა თითქმის, ანუ უბრალოდ ბოლო მომენტებია აუ იმენა დამოვიწყდე დაძაბული თამაშია საკმაოდ და ეხა აქ ეთვალ ცოტა ყურადღებით. მიდი, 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 მიდი. ხო და მოკლედ აუ იმენა ვბლუყნებ ვბლუყნებ, ვბლუყნებ. აპ, აპ, აპ. კაი, მოიცადე, გოლს გავიტან და მერე ვითამაშ, მერე მოყვები. შეაგდე, შეაგდე. აა, ბუსტი აღარ მაქვს, რა ვქნა ეხა. ეხლა აუ, კაი, რა დამეჯახა ბიჭო. ვაიმე! ე აუ, ჰუ ცოტა გვაკლდება რა. ვგრძნობ რომ ეხა მალე გავაგო და გავიდა კიდევაც. ხო და ანუ რის თქმა მინდოდა. ორი წამს ვაგებთ ამას წინებზე. ხო და დრო გავიდა, მოკლედ და სადღაც გრძელდება რა კიდე თამაში. მაგრამ და ვცდილობთ ეხა რაღაცა შეტევაში ვართ, გოლი უნდა გავიტანოთ რაღაცა და ისიც არის აი დავარტყე საგოლედ, ბურთი უნდა შევიდეს და აი მაგ დროს დამთავრდა ზუსტად თამაში. და ოვერთაიმში ვერ გადავიყვანეთ, წავაგეთ. ანუ ზოგ მომენტში, ანუ გადის ეს ბურთი, ანუ რაღაც არ ვიცი, ხელოვნური ინტელექტი რაც არის რა, ვინც აკონტროლებს მაგას. რომ როდის უნდა დამთავრდეს და როდის არა. ზოგჯერ მალე დამთავრდება, ზოგჯერ დიდი ხანი ჩერდება, ანუ ძალიან ცუდად არის გაკეთებული, იმენა მოთამაშეებს ნერვები მოუშალონ, აი მაგისთვის არის გაკეთებული. ახ, ვახ, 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 ეს გოლი ხო არ არის ნეტა, ა? ჰა, ჰა? გადავრჩით. ხო და საერთოდ არ მომწონს რა ეგ. ანუ დრო თუ დრო დამთავრდა, ნუ დამთავრდა თამაშიც რა, რაღაც უნდა ეხლა მაგას გაგრძელება. ეგ როა გაკეთებული, არ მომწონს. პირად ბიჭო, ბიჭო. ვახ. მიჩემია დრო რო დამთავრდეს, მაშინ დამთავრდეს თამაშიც. და არა გრძელდებოდეს, იმიტომ რომ ხარ როდის გრძელდება ეს თამაში, ხარ ამდენი წამი გრძელდება, ხარ ამდენი წამი გრძელდება. ნერვების მოსაშლელი არის. ნუ შეიძლება ხო როცა აგებ მაგალითად პირიქით ეგ დაგეხმაროს კიდევაც და მოიგო თამაში, ან პირიქით როცა იგებ თამაშს წააგო შემთხვევით. მაგის გამო, ასე რომ ნუ ყველა ვარიანტში მე მაინც არ მომწონს ეგ. და აქ ვიღაცა გავიდა. ცუდია რა, რატო გავიდა? ანუ რა დატოვა იმენა თავისიანები, აი ესენი ჯგუფში არიან თუ რა ქვია მაგას? თიმში თუ კლანში თუ რა ქვია მაგას? აა მოვიგეთ? Easy bro, easy. Next. ესეც შემდეგი მატჩი. 3-3-ზე რა თქმა უნდა. მოიცადე, შემოვიდა? და სამი, ხო, 3-3-ზე. დავიწყოთ. ამას წინამძე Telegram ჯგუფში დავწერე პოსტი იმასთან დაკავშირებით, რომ ავატარის ან იმის ოღონდ, რა ქვია? ანიმაციური სერიალი ლეგენდა აანგზე რო არის, მაგაზე ფილმი ხო გამოდიოდა, უნდა გამოსულიყო რაღაც ოქტომბერში. ალბათ გამოვაკიდევაც. უბრალოდ ეგ ინტერნეტში დაილიკა მაგის რა, ეგ ფილმი დაილიკა მთლიანად თავიდან ბოლომდე. ჰაკერებმა გატეხეს საიტები, თუ რაც არის, რა ვიცი რას ტეხავენ ხოლმე. დალიკეს მოკლედ მთელი ფილმი ინტერნეტში. ანიმაციური ფილმია ჩვეულებრივ. უკეთესი მოლოდინი მქონდა რატომღაც, მაგრამ საერთოდ არ მომეწონა. აი ერთადერთი რაც მომეწონა იყო ანიმაცია თვითონ. პერსონაჟები გავდნენ მეტნაკლებად ვიზუალურად რა ძველებს. არა და ეგ რა ქვია? ეგ სერიალი ლეგენდა აანგზე, უკანასკნელი ავატარი. ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი სერიალია. ანიმაციური სერიალებში ვიძახი. ვა ვა ვა, ეს რა კაი! მიდი რა, მიდი რა, მიდი რა, ეგ არის, ეგ არის. <laughs> ხო და დანარჩენი რაღაცები საერთოდ არ მომეწონა. ძალიან უაზროდ ქონდათ ჩასმული პერსონაჟებს რაღაც ლაპარაკის ამბები. ანუ მთელი ფილმი ისეთი იყო, რომ აი ზუსტად იცი უკვე რა მოხდება და როგორ წავა. ყველაფერი ძალიან დასკრიპტული იყო. <laughs> ვა. დღილად, დღილად, დღილად. სოკას ზოგ ადგილზე ძალიან უაზრო იუმორი. სოკას იუმორი ვიცით, მაგრამ ფილმში ძალიან ცუდად იყო გაკეთებული რა. არ ვარგოდა მოკლედ. ბიჭო, ბიჭო, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. ვახ, ვახ, ვახ. არა, ვერა, ვერ, ვერ, ვერ გავაკეთებდი ვერაფერს. 3 2 1, let's go. კაია, კარგია, კარგია. ბრავო, ბიჭო. მიდი, ვაიმე! ვახ, ჯიშები რაც რა ცოტა დაგვაკლდა და კიდევ ერთი შანსი. არა, არა, არა. ბიჭო, აუ, რას ვუტევთ იმენა? ო, სერიოზული კონტრი. აბა, აბა. მიდი, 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 ბიჭო, დაარტყე ფუჭს. ესე? აუ, ეგ ნიტრო რო ყოფილიყო, კაი იქნებოდა ეხლა მანდ. კაია, აუ, რეებს ვაკეთებ, ო და გოლი, კაი რა. რა ვიწვალე არა და რეიდი განვახორციელე მოწინააღმდეგის კარისკენ, მაგრამ ჩემი ფეფუები. ეს ბუსტი ჩემია. ოპ, ოპ. დაველოდოთ. აუ, არა, არა, რატო, რატო? ეხლა რო არ გამოსულიყავი ეხლა ეგ გოლს ვერ გაიტანდა. აი რა არის ცხოვრება რა, გეოლები რა. ოპ, ოპ, დაარტყი, დაარტყი, ჩემიანი, ჩემიანი. კაია. აუ, არა, არა, სად გაარტყა? ესე? ჩემიანი მეორე სად არის? კაია, კაია, კაია. აუ, რა დამიბლოკა ბიჭო. მოიცა, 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 მოიცა. <laughs> წავიდა. მოდივარ, მოდივარ. აუ, აუ, არა, არა, ბიჭო, როგორ წაიღო რაღაც? ახ. აუ, იმენა მკინა ჩემ კარში ვისროლე. გადმაგდებს? აი, ცოტა დაბალი ყოფილიყო ეგ გოლი გავიდოდა ეხლა უეჭველად. კაია. ბიჭო, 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 ბიჭო. არა, ვეღარ მივწვდები, ვა. ვეღარ მივწვდებოდი, უფრო სწორედ. აუ, აუ, ჭედავს, ჭედავს, ჭედავს. ეს რისი ბრალია ხოლმე, ვერ ვხვდები. სპიდომეტრი რო ახატია. თუ რა არის 15 რაც არის. <laughs> ოპ, ოპ. ვახ, ბიჭო. აუ, აუ, გასწორდი, გასწორდი. დაველოდოთ. მოთმინება, მოთმინება. ესე. ესე. კაი, ეხლა ჩემიანები, ჩემიანები. ან მე მივალ, კაი. აუ, არა, არა, დაბლოკა. ე, იმას რა ყავს, ბიჭო? ეს რა არის? ბუსტები საიდან გაუშვა? ქვევიდან? What? What? პირველად ვნახე ეს ვაფშე რა არის? ეს არა არის, ეს არის. ვაიმე, არა, არა, არა. მე მეგონა ის დაარტყავდა და მაგიტო ვეღარ გავაკეთებ ვერაფერი. კაია, კაია, ჩემიანი ყოჩახ, ყოჩახ. მოდი, მოდი, პასი, პასი. კაია, შესანიშნავი პასი. ბრავო, ბრავო. აუ ის რა მაგარ თქვი? ე, ეს რა არის, ეს რა არის? <laughs> თხილად, თხილად ბიჭო. აუ, იმენა ნახევარი წუთი და ბურთი გვინდა, გავიტანოთ. წავიდა. არა. მე არ მივალ. მიდი. კაია. შეიძლება. მიდი. ეგ არის. აუ, ჩემი. საიდან ვაქამბექებთ? ჰუჰუ! მაგარი თამაში აიწია. 4-4, 15 წამია დარჩენილი, ეს ალბათ ოვერთაიმში გადავა. ესე. არა. ბიჭო, ესე სახიფათო იყო ეხლა ძალიან. ძალიან. კაია, ჩვენი შეტევა. მივა? აა და overtime. Overtime. ეხლა ხანდახან ზოგ მომენტში ეგ დრო გაგრძელდებოდა კიდე სადღაც 10 წამი. ბიჭო, რა კარგად დაარწყა, მაგრამ იმას მაგრად დაბლოკეს. არა, ვერ მივალ, ვერ გამოვედი. კაი პასი ექნებოდა ეხლა, მაგრამ იქ არ ვარ. იფს. ავიწიაო? აუ, იმენა. ფრთხილად. ბიჭო. აუ, სად გადავრჩით? მარცხნიდან. ესე დაარტყავს. ველოდები. ჩემიანი, კაი, აა ვერ მიმასწრებ. და ბრავო. კარგია. ყოჩა. GG. მართლა GG იყო იმენა. That was fun, იმენა, that was fun. So. დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Destiny is all. აბა შემოვხედოთ ერთი. მამეტ ეხა რო ვაკვირდები, არც ისეთი უშნოა. ხო არა, იმ გაზონის საკრეჭზე უშნო ნაღდად არ არის. მაგრამ მაინც არ მოწონს..